რეალურად რისთვის კეთდება ამ სამინისტროების გაერთიანება და ზოგი სამინისტროს გაუქმება საერთოდ? მოგესალმებით, მესალმებით ტელებაყურებელს, რა თქმა უნდა, მოწვევისთვის ძალიან დიდი მადლობა და გარდა ამისა მინდა აღნიშნო, რომ აი განათლების საკითხებით ამ ტელევიზიაში ძალიან ხშირად ინტერესდებიან, რაც არის მისასალმებელი და აი გუჯას, ასე ვთქვათ, საუბარს გავაგრძელებ. დიახ, განათლება არის მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ ის მართლაც ტანგზედლიერი იარაღია და იარაღია მთლიანად სახელმწიფოს ხელში. ეს განათლება თუ ხარისხს ვერ უზრუნველყოფს, მაშინ არც ჯანდაცვის სფერო, არც თავდაცვის სფერო, არც ერთი სფერო არ იქნება წარმატებული. მაგრამ იმისთვის, რომ განათლებაში გრძელვადიან პერსპექტივაში დადებითი შედეგი იქნეს მიღწეული, ამას სჭირდება პირველი დრო, რა თქმა უნდა, სჭირდება რესურსი და სჭირდება კვალიფიციური კადრი. ამ შერწყმის შედეგად ჩვენ მივიღებთ იმას, რომ განათლების სამინისტრო ფაქტობრივად აიკიდებს ახალ ტვირთს უკაცრავად კულტურის სფეროსთან, მაგრამ რეალურად ეს ტვირთი იქნება განათლების სისტემისთვის. რატომ? იმიტომ რომ განათლების სისტემა თავად მოიცავს კოლამდელ განათლებას და გარკვეულ შემხებლობას. ზოგადი პროფესიული უმაღლესი განათლება, მეცნიერება, ანუ თავად არის როგორც ესეთი ძალიან დიდი მონსტრი, არ მინდა გამოვიყენო, მაგრამ მართლაც ძალიან ესეთი რაფეხასავით გამოიყურება თავისი დეპარტამენტებით, სიპებით და პლუს კიდევ კულტურის სამინისტრო თავისი ფუნქციებით, მცირე მთავრობების პრინციპი და სპორტი უკაცრავად. მცირე მთავრობის პრინციპი არ ნიშნავს იმას, რომ რაოდენობრივად მცირე იგულისხმებოდეს. აქ იგულისხმება ფუნქციებით მცირე მთავრობას. ის, რომ მაქსიმალური, აი რაზეც საუბრობდა ჩვენი მეგობარი, მაქსიმალურად დეცენტრალიზებული იყოს მართვა და მაქსიმალურად ჩაშლილი იყოს სწორედ დეცენტრალიზაციის წყალობით და დელეგირებული ფუნქციები. პირდაპირ შემიძლია გითხრათ, მე ამ ხელისუფლების პირობებში მიმუშავია განათლების სამინისტროში და იქ გადაწყვეტილების მიღება ფაქტობრივად ჯვარცმის ტოლფასია. იმიტომ რომ უჭირთ კონკრეტული პოლიტიკური გადაწყვეტილებების მიღება. მუდმივად არის შიში იმისა, რომ როგორ იქნება ეს საზოგადოების მხრიდან აღქმული. აი მაგალითისთვის მოგიყვანთ ერთ მაგალითს გახსოვთ? მაგალითად უნდა შესულიყო სამოქალაქო განათლების კომპონენტი დაწყებით საფეხურზე და განათლების სამინისტრომ ვერ გარისკა დროულად ამ კონკრეტული ინიციატივის განხორციელება. სწორედ იმიტომ, რომ საზოგადოების რიგი წევრებისგან იყო ნეგატიური დამოკიდებულება. ეს ძალიან მარტივი მაგალითია იმისა, როგორ მუშაობს სისტემა. დღეს სისტემა ისედაც კრიზისშია, ჩიხშია შესული. საერთოდ მშობელი, რომელსაც ბავშვი სკოლაში მიყავს, რას ითხოვს სკოლისგან? ითხოვს ბავშვის უსაფრთხოებას და ხარისხს. დღეს ვერცერთს ვერ უზრუნველყოფს სამწუხაროდ განათლების სისტემა. იმიტომ, რომ უსაფრთხოებას რაც შეეხება, ძალიან კარგად ნახეთ თბილისში განვითარებულ მოვლენებთან დაკავშირებით, რაც შეეხება ხარისხს, განათლების სივრცეში ჩატარებული ყველა კვლევა მიგვითითებს, რომ წიგნიერებაში, მათემატიკაში, საბუნებისმეტყველო მეცნიერებებში გვაქვს ძალიან სავალალო შედეგები. მძიმე შედეგები დაგვიდგა უკვე თან უკვე განმეორებით მერამდენეთ გამოსაშვებ გამოცდებზე. ანუ ჩვენთან მოსწავლეები ამთავრებენ სკოლას და ვერაბარებენ მინიმალურ არა უმაღლესში არა უმაღლესამდე რომ მიხვიდი ატესტატი უნდა აიღო. მინიმალური კომპეტენციას, მინიმალური კომპეტენციის დაძლევას ვერ ახერხებენ. ესე იგი პრობლემა რაშია? ბავშვი არა, რა თქმა უნდა, პრობლემა არის სისტემაში, რომელიც ვერ უზრუნველყოფს 12 წლის მანძილზე მისი იმ უნარებითა და ცოდნით აღჭურვას, რომელთაც შემდგომ მინიმუმ ატესტატს აიღებს. აღარ არის საუბარი იმაზე, რომ ზოგადი განათლების ეროვნულ მიზნებში როგორი მოქალაქე გვინდა ჩვენ სკოლიდან გამოვიდეს, რომ ნებისმიერი ქვეყნისთვის, ქვეყანაში საქმიანობისთვის, ნებისმიერ სფეროში წარმატებულობისთვის იყოს მზა. რა თქმა უნდა, ზოგადი განათლების ეროვნული მიზნები მიღწეული არ არის, ეროვნული სასწავლო გეგმის სტანდარტები ვერ სრულდება შესაბამისად და საბოლოო ჯამში ჩვენ ვიღებთ ახალგაზრდას, რომელიც მოუმზადებელია ცხოვრების შემდგომი ეტაპისათვის და ამ ფონზე განათლების სამინისტროსთვის კიდევ ორი დამატებითი სფეროს დამატება იქნება მისი საბოლოოდ კრიზისში და ჩიხში შემყვანი. მე გამახსენდა ხანი კარურუას საუბარი რბილი ძალის პოლიტიკაზე. მე ვფიქრობ, საერთოდ ყველა პროცესი, რომელიც ქვეყანაში მიმდინარეობს, სწორედ მართლაც რბილი ძალის პოლიტიკის ნაწილია. იქანადგურებენ განათლებას, სადაც განათლებაში ხედავენ სერიოზულ იარაღს. და სწორედ აი ამ რბილი ძალის პოლიტიკის ნაწილია ეს ყველაფერი და ამასთანავე მინდა ხაზგასმით, ბატონო ჟას ვერაფრით ვერ დავეთ ახმები მის მიერ გამოთქმულ მოსაზრებაში, აი კონკრეტულ მთავრობებთან დაკავშირებით, განსაკუთრებით რა თქმა უნდა
ერთიან ნაციონალურ მოძრაობის მმართველობის პერიოდზე, მაგრამ აქვე მინდა ერთი რამ აღნიშნო, ის რომ მნიშვნელობა არ აქვს, სამინისტროები გაერთიანდება, არ გაერთიანდება, ჩვენ ყველამ კარგად ვიცით, ვინ დგას ყველაფრის უკან. ყველაფრის უკან დგას არაფორმალური თუ უკვე ფორმალური მმართველი ბიძინა ივანიშვილი და ისე რა თუ ასე უწყებების გაერთიანებაზეა საუბარი და მივიდივართ კონკრეტულად რო დგა არაფორმალური მმართველი გენაცვალე, ისევე როგორც ბიშა სააკაშვილის უკანი და არაფორმალური მმართველი. ანუ საქართველოს დამოუკიდებელი არ არის. მიშა იქნება ბიძინა, ჩვენ მივიღეთ. ბიძინა, ბიძინა სააკაშვილი და მიშა ივანიშვილი. ნებათის რო აღარა გამარჯვა. სხვა მართავს საქართველოს და ბიძინა მიშა. ერთი რამ ცხადია, რომ მე ვცხოვრობ სახელმწიფოში, სადაც ძალიან ბევრი პრობლემაა, მათ შორის სტრუქტურული მენეჯმენტი, ასე შემდეგ, ასე შემდეგ, სადაც არის პოლიტპატიმრები, ეს არის პოლიტპატიმრების პოლიტდევნილების ქვეყანა, სადაც ახალგაზრდებისთვის სიცოცხლის პირდაპირ მნიშვნელობის დღეს ჩვენ ყავს პოლიტპატიმრები. ვინ არის ეს? პარლამენტმა აღიარა, როგორ არის? დღეს ყავს ციხეშიო პოლიტპატიმრები და ყავს. ეს არის მაგალითად რომა შამათავა. მაგალითად ბაჩუ ახალაია. პოლიტპატიმრებია. დიახ, ისინი არიან პოლიტპატიმრები. და ბაჩუ ახალაია ციხეში. და ამ საკითხზე მე მგონი დღეს არ უნდა ვიდაოთ. დიახ, ჩვენ გვყავს ჩვენს ქვეყანას ყავს როგორც პოლიტდევნილები, ისე პოლიტპატიმრები. აი ესიც იმის ბრალია, რომ პარლამენტმა არ შეაფასა სააკაშვილის რეჟიმის მოღვაწეობა. არაფერია გასაკვირი ის, რომ რბილი ძალის პოლიტიკით იმართება ეს ქვეყანა. ყველაფრის უკან დგას მიხო დგას ბიძინა ივანიშვილი და პარემ, რადგან უწყებათ გაერთიანებაზე ვსაუბრობთ, ერთმა კაცმა მართოს ყველა უწყება. მე ვერ დაგეთახო. ეს არის ერთი და იგივე პოლიტიკური ძალა, რომელსაც მართავს უცხოეთი. ყველა ხელმძღვანელი ძალიან მომეწონა ძალაუფლებასა და ლიდერზე და აი უბრალოდ მინდა დავასრულო. ძალაუფლებას ესენი გრძნობენ, მაგრამ მათში არ არის ლიდერი თავის საუკეთესო თვისებებით.